ჯანდაცვის სამინისტროს თანაქმნილობა ლაზიის დიაგნოზის მქონე ბავშვების შობლები უკვე მეორე დღე აქციას მართავენ და ძვირადღირებული მედიკამენტის დაფინანსებას ითხოვენ, რომელიც ზდის პრობლემების მქონე ბავშვების განვითარებას უწყობს ხელს. აქციის მონაწილეების თქმით, მათ სხვადასხვა უწყება პირდებოდა, რომ ამ მედიკამენტის დაფინანსება 2023 წლის ბიუჯეტში შევიდოდა, რაც არ მოხდა. მათივე განცხადებით, ისინი განაგრძობენ პროტესტს მანამ, სანამ არ მოხდება რეაგირება ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან. სამინისტროსგან ამ საკითხზე დღეს კომენტარი არ გაკეთებულა. დღევანდელი ჩვენი აქციის მიზანი გახლავთ შეხვედრა ჯანდაცვის მინისტრთან. ჩვენ ვითხოვთ მედიკამენტ ვოზორიტიტის შემოტანას საქართველოში და დაუყოვნებლი მკურნალობის დაწყებას ჩვენი შვილებისთვის, ისევე როგორც უცხოეთის მრავალ ქვეყანაშია დაწყებული და ფინანსდება სრულად სახელმწიფოს მიერ. ამ ბავშვებისთვის ეს წამალი არის მნიშვნელოვანი. იანვრის თვიდან დაიწყეთ აქტიურობა, ჯანდაცვის სამინისტროს მიუმართეთ არაერთი წერილი, საიდანაც ვიღებით ოფიციალურად, რომ აუცილებლად იქნებოდა განხილული ჩვენი დაავადება და აუცილებლად მოგვაქცევდნენ ყურადღებას. უცებ ვიგებთ, რომ ყველაფერი სხვანაირად წავიდა და ეს დაავადება პრიორიტეტად არ მიაჩნიათ. აი, ეს არის ჩვენთვის, არ ვიცი, ამას არ შევეგუებით. მიუმართავთ ყველა უკიდურეს ზომებს, რომ ჩვენი ტკივილი გულთან მიიტანონ.